კიდევ ერთი ხმაურიანი თემა, რომელზეც ვისაუბრებთ სტუმრებთან ერთად, პრემიერ-მინისტრი გადადგება თუ არა მისი მეგობრის განცხადების გამო დღეს კონკურენციის სააგენტომ ნაწილობრივ დააკმაყოფილა გიორგი გაჩეჩილაძის და მისი სიძის მოთხოვნას და კარტელის კუთხი კონკურენციის სააგენტომ დაიწყებს მოკვლევას, როგორც გიორგი გაჩეჩილაძემ და მისმა სიძემ განაცხადეს, ეს არის წინ გადადგმული ნაბიჯი, რომ იმდენ რომ რეალურად ქვეყანაში, სადაც ამხელა ზეწოლა არის ორგანოზე, ძალიან გასახარია, რომ ასეთი გამარჯვება დადგა. ჩვენი სტუმრები არიან კონკურენციის სააგენტოს ხელმძღვანელი ბატონი ნოდარ ხადური და ასევე ბატონი გიორგი გაჩეჩილაძე. მადლობა, რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. ბატონი ნოდარ, რეალურად რა გახდა საფუძველი იმისა, რომ ნაწილობრივ მომხდარიყო გიორგი გაჩეჩილაძის სიძის კომპანიის Citroen Georgia-ს მოთხოვნის დაკმაყოფილება და რეალურად შეიძლება თუ არა ამ მოკვლევის შემდეგ გამოჩნდეს, რომ ქვეყანაში არის კარტელური გარიგებები? მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს ტელემაყურებელს. უპირველეს ყოვლისა უნდა აღინიშნოს და ძალიან ცალსახად უნდა ითქვას, რომ საჩივარი, რომელიც წარმოდგენილი იქნა კონკურენციის სააგენტოში, ჩვენ პრაქტიკულად თვენახევრის განმავლობაში ძალიან დეტალურად შევისწავლეთ და მივედით დასკვნამდე, რომ საჩივრის ძალიან დიდი ნაწილი ვერ აკმაყოფილებდა იმ მოთხოვნებს, რომელიც მის წინააღმდეგ იყო და პრაქტიკულად დადასტურდა და დადასტურებულია ცალსახად, რომ სახელმწიფო ხელისუფლების ორგანოების მხრიდან კონკურენციის შეზღუდვას არ ქონია ადგილი, ხოლო რაც შეეხება იმას, რომ ჩვენ დავიწყებთ საავტომობილო ბაზარზე შესწავლას და იმ 6 კომპანიის მიმართ, ეს არის იმის გამო, რომ მასალა არის ძალიან დიდი, ბაზარი არის ძალიან დიდი და ჩვენ არ ქონდა შესაძლებლობა ამ მოკლე პერიოდში მიგვეღო ობიექტური გადაწყვეტილება, მაგრამ ვიდრე არ დასრულდება გამოძიება, ჩვენ ვერანაირად ვერ ვიტყვით, რასთან გვაქვს საქმე. ეს არ არის სწორი, არც იურიდიულად, არც მორალურად, არც ბიზნესის ინტერესებიდან გამომდინარე. ჩვენ დაველოდებით მასალების მივიღებთ ამ კომპანიებისაგან, ასევე შევისწავლით ზოგადად საავტომობილო ბაზარზე არსებულ მდგომარეობას და მივიღებთ ობიექტურ გადაწყვეტილებას, ისე როგორც ეს გადაწყვეტილება დღეს ობიექტურად მივიღეთ გუშინ საღამოს კანონმდებლობით გათვალისწინებული ყველა მოთხოვნის დაცვით. და თქვენს ამ გადაწყვეტილებას მხარე, რომელმაც შემოიტანა განაცხადი და რომელიც ითხოვს თქვენი სააგენტოსგან შესწავლას, ამბობს, რომ არის ნაწილობრივ, ეს უკვე არის მნიშვნელოვანი გამარჯვება. კონკრეტულად ჯანდაცვის სამინისტროში ჩატარებულ ტენდერთან დაკავშირებით ერთი რამე უნდა ვთქვა. ჩვენ ბოდიში უკაცრავად თუ შეიძლება, მე უნდა დავაზუსტო, იმიტომ რომ ჩვენ დავიწყეთ პროცესი, იმისა, რომ შევისწავლოთ ბაზარზე არსებული სიტუაცია. ისევე როგორც ჩვენ შევისწავლეთ რამდენიმე სხვა ბაზარზე არსებული სიტუაცია, მათ შორის კომპანიების მოთხოვნით, ეს შეეხებოდა iPhone-ებს, შეეხებოდა ფქვილს, შეეხებოდა ფოთისპორტის თემას და ასე შემდეგ, ეს შეეხებოდა ნავთობპროდუქტებს. ჩვენთვის ეს არის ჩვეულებრივი მოვლენა, ჩვეულებრივი მომენტი, სწავლობ ბაზარზე არსებულ სიტუაციას, ხომ არ გვაქვს შეთანხმებული მოქმედების საფუძველი. ამიტომ ჩვენ შევისწავლით და მხოლოდ ამის შემდეგ გავაკეთებთ განცხადებას. ყველა დანარჩენი განცხადება იქნება არასწორი, ვინაიდან შესწავლის გარეშე ჩვენ გადაწყვეტილებას ვერ მივიღებთ, უამრავი ინფორმაცია გვაქვს დასამუშავებელი. რაც შეეხება სახელმწიფო ორგანოების მხრიდან, ასე ვთქვათ, კონკურენციის კანონმდებლობის შეზღუდვის ფაქტებს, ცალსახად მინდა გითხრათ და მინდა უთხრათ თქვენს მაყურებელს, რომ არ დასტურდება მათ შორის კომპანია Citroen Georgia-ს მიმართ. პირიქით, რამდენიმე შემთხვევაში აშკარად გამოიკვეთა, რომ Citroen Georgia-ს მოთხოვნით და ამ მოთხოვნების გათვალისწინებით ჯანდაცვის სამინისტრომ და სასწრაფო სამედიცინო დახმარების ცენტრმა შეამსუბუქა, კი არ დაამძიმა, არამედ შეამსუბუქა. სწორედ ჯანდაცვის სამინისტროში ჩატარებულ ტენდერზე მიდგა კონკურენცია. პრემიერ-მინისტრმა განაცხადა, რომ თუ ამ კონკრეტულ საქმეში აღმოჩნდებოდა რაიმე სახის დარღვევა, ის მზად იყო, რომ დაეტოვებინა თანამდებობა. ანუ არსებობს თუ არა ამის ალბათობა, რომ თქვენი შესწავლის შემდეგ ეს გამოიკვეთოს, თუ ამ კითხვაზე უკვე გაცემული არის პასუხი? ჩვენმა შესწავლამ დაადასტურა, რომ ჯანდაცვის სამინისტროს ტენდერში არანაირი დარღვევა არ ყოფილა. ჯანდაცვის სამინისტროს თემაზე, როცა საუბარია 6 რეანიმობილის შეძენაზე,
ოთხჯერ ჩაიშალა ტენდერი, რომელიც 2016 წლის განმავლობაში იყო გამოცხადებული, ოთხი ტენდერი ჩატარდა და ჩაიშალა იმის გამო, რომ სიტროენმა გაასაჩივრა. მეხუთე ტენდერი ჩატარდა და მასში არავინ არ მიიღო მონაწილეობა და მხოლოდ მეექვსე ტენდერში გამოვლინდა გამარჯვებული. ასე რომ ეს მდგომარეობაც, ესეც ადასტურებს იმას, რომ ჯანდაცვის სამინისტრო დაინტერესებული იყო, რაც შეიძლება ფართე კონკურენტულ გარემოში ჩატარებულიყო ტენდერი. ბატონო დარ, თქვით რომ დარჩეთ ხაზზე და ჩვენ აუცილებლად დაგიბრუნდებით, მინდა გადავიდე ბატონ გია გაჩეჩილაძესთან კითხვით, როდესაც საუბრობდა ნოდერხადური, გეღიმებოდათ რა მომიწვია თქვენი ეს ხმილი და რას თვლით გამარჯვებას. დღეს პრესკონფერენციაზე ამბობთ რომ ის უკვე არის დიდი მიღწევა, რომ კონკურენციის სააგენტო დაიწყებს კარტელურ გარიგებას. არა, იმიტომ რომ არა, მე ბოდიშს ვიხდი ბატონ ნოდერთანაც, მე ეთქობა კიდე ერთხელ ვიმეორებ, რომ ის არ იქნებოდა მარტივი საქმე და ეს იქნებოდა ძალიან მთელი საქმე, ესე ვთქვა, ძალიან დიდი წნეხის ქვეშ და ეს ეთყობა კიდევაც ამ განჩინებას, იმიტომ რომ წნეხის ქვეშისგან ხელისუფლების არა, საერთოდ, იმიტომ რომ ადვილი მისაღები გადაწყვეტილება არ იქნებოდა, იმიტომ რომ ძალიან დიდი ფსონი იდო პრემიერის გადადგომა არ გადადგომასთან დაკავშირებით და ცხადია, ეხა ესეთი მარტივი მისაღები გადაწყვეტილება არ იქნებოდა. უბრალოდ მე ერთი რაღაცა მიკვირს რა, აი წარმოდგენილი საჩივრის საფუძველზე დაიწყოს მოკვლევა, მოპასუხე, ესე იგი, ეკონომიკური აგენტების მიერ კონკურენციის შესახებ საქართველოს კანონის მეშვიდე მუხლის შესაძლო დარღვევების ფაქტზე. და აი ეს, ესე იგი, მოკვლევა იწყება თვითონ თავისივე იმაში უწერიათ, რომ გონივრული ეჭვის საფუძველზე. ესე იგი, ეს ეჭვი არსებობდა და მე არ ვიყავი მტყუანი იმაში, რომ იძახდნენ, რომ აბსურდია და ბოდვაა ჩემი განცხადებები და არაფერი მსგავსი არ ხდება, რომ შეისწავლეს ყველაფერი კარგად. მე არ მინდა ეხა ისევ ძველ რაღაცებს მიუბრუნდე, მაგრამ ეხა ისეთი პირი უჩანს ამასო, თითქოს ეხა რაღაცნაირად აი ეს ამ წარმატების, რაც მივახციეთ ჩვენ და იგივე გამოვიდე კონკურენციის სააგენტოდან, რომ დაიწყო მოკვლევა, ამის თითქოს არაფერი არ მოხდა და უბრალოდ ეს ყოველსო ესეთი რაღაცეები ხდება. არა, საზოგადოებას მინდა მივმართო. ეს არის უპრეცედენტო შემთხვევა და ეს ამტკიცებს იმას, რასაც მე ვიძახთი. რატომ არის ბატონო გია უპრეცედენტო? უპრეცედენტოა, იმიტომ რომ რამოდენიმე საქმე არსებობს ესეთი განხილული. ეს არ არის რომ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, გონივრული ეჭვის საფუძველზე მხოლოდ და მხოლოდ შეუძლია კონკურენციის სააგენტოს საქმის დაწყება. და აქ არ არის განმარტებული ჩვენთან, რომ მოგვაწოდეს დღეს რა გონივრული ეჭვის საფუძველზე დაიწყო ეს მოკვლევა. ეს უნდა განემარტა იმას, რა ქვია, კონკურენციის სააგენტოს, თუ რა, რატომ დაიწყეს, რა გახდა ის გონივრული ეჭვი, რატომაც დაიწყეს მოკვლევა. და ეხა ისეთი შთაბეჭდილება მჩება, რომ თითქოს არაფერი არ მოხდა და ჩვენ ვიკვლევთ, ესე ვიკვლევთ ყველაფერს და მათ შორის სიტროენის ამბავსაც. ჯერ ეს ერთი მინდა ვთქვა და ბატონ ნოდარსაც მინდა მივმართო, რა ის მეათე პუნქტი, ხო, რომელიც არ დაგვიკმაყოფილეთ. ამ ნაწილში არ გეთანხმებით ბატონო ნოდარ და გეტყვით რატომ? იმიტომ რომ ჩვენ არაფერს შუაში არ ავართ აქ. ელემენტარულად თქვენივე აუდიტის სამსახურმა დადო დასკვნა, რომლითაც ჩვენ ვიხემძღვანელეთ და ესეც უნდა მოუქცეულიყავით, სადაც თავით თეთრზე წერია, რომ მან ხდება ეგეთი რაღაცეები, კონკრეტულად ხდება მორგებები კონკრეტულ ტენდერებზე, ასე შემდეგ და ასე შემდეგ. კი ბატონო, ჩვენ ამას გავასაჩივრებთ, სასამართლოშიც გვაქვს საქმე და წავყვებით. რა ამ მეათე პუნქტში თუ არ დაგვეთანხმეთ, არ დაგვეთანხმეთ და წავყვებით სასამართლოს გზის ამ ამბავს. მაგრამ კიდევ ერთხელ ვიძახი რა, ძალიან დიდი მადლობა, რომ ეს პირველი ნაბიჯი გადაიდგა და მოკვლევა დაიწყო, მაგრამ მოკვლევა ესე მარტივად არ იწყება. როგორც თქვენ გინდათ ეხლა რომ წარმოაჩინოთ ეს ამბავი, რომ არაფერი არ ხდება, ესე ხდება სულ და ეს პირველი შემთხვევა და მეორე კი არ არის. არა, ეს არის უპრეცედენტო შემთხვევა. იმიტომ რომ თუ ამოვიღებთ ძველ ჩანაწერებს, ხო, მთელი მინისტრთა კაბინეტი გამოდიოდა და ლამის იყო, რა ვიცი მე, აბსურდად და ბოდვების სიმათ მომნათლეს და ის და ეს. მე არა ისგან არაფერს არ ვითხოვ. კიდევ ერთხელ ვიმეორებ და პირველ რიგში არც გიორგისგან გადადგომას არ ვითხოვ. ღმერთმა დამიფაროს. მაგრამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, საქმის წინ და წინ განცხადებების გაკეთება იმასთან დაკავშირებით, რომ მან ყველაფერი შეისწავლა და იცოდა და იქ არაფერი არ იყო, თურმე ესე არ ყოფილა, ხო? თურმე შესასწავლია, ხო? ამას ვიძახი მე, მეც არაფერს და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, მადლობა იმისთვის დღეს
რაც გამოიტანეთ, მაგრამ ამას ნუ გაყიდით ისე, რომ თითქოს არაფერი არ ხდება. ძალიან თუთიური, ძალიან დიდი რაღაცა ხდება ჩემთვის პირადად. იმიტომ რომ ჩემთვის აქ დგას ღირსების საკითხი. მე მათყუ არა ვარ, ტყუილა გამოვედი, ვიბოდე და ესეთი რაღაცები მოვიგონე. თუ აი მართლა დაიწყე მოკლევა, მაშინ რატო დაიწყეთ მოკლევა, ახსენით. რა იყო ის ეჭვის საფუძველი, რატომაც თქვენ მოკლევა დაიწყეთ? მოუსმენთ ბატონო და უსმენთ ბატონ გიას, რომ რა აგონიური ეჭვის საფუძველზე დაიწყო მოკლევაო და გისმენთ უპასუხეთ. რა საკვირველია, მოგახსენ. ნუ პირველი სკოლისა კიდევ ცალსახად უნდა გავიმეორო, რომ საქმე აღარ ეხება სახელმწიფო ხელისუფლების ორგანოების მხრიდან კონკურენციის შეზღუდვის ფაქტს, იმიტომ რომ თავად სიტროენის წერილითაც და იმ მასალებით, რომელიც ჩვენ ამ პერიოდის განმავლობაში მოვიკვლიეთ, ცალსახად დასტურდება, რომ სახელმწიფო ხელისუფლების ორგანოებს არ დაუწესებიათ სასწრაფო სამედიცინო დახმარების მანქანების ტენდერებთან დაკავშირებით არანაირი ისეთი შეზღუდვა, რომელიც იქნებოდა მორგებული რომელიმე კომპანიაზე. ეს არის ცალსახა, ეს არის დასაბუთებული და დასაბუთებულია იმ ბრძანების დანარჩი და იმ მასალებში, რომელიც კონკურენციის სააგენტოს გამოიყენა. ეს არის ცალსახა და ამასთან დაკავშირებით გადაწყვეტილება კონკურენციის სააგენტომ მიიღო და არ დაიწყო მოკვლევა, იმიტომ რომ არ დადასტურდა და მოცემულია ყველა ფაქტორი, რატო არ დადასტურდა, რითი არ დადასტურდა. მაგალითად ის რომ იდა მე გაქცევთ მაღაზე პასუხს, არა, აი ეს რატო არ დაგისაბუთეთ, რატო დაიწყო მოკვლევა და ერთწლიანი გამოცდილება მოუხსნეს კომპანიას იმისათვის, რომ მათ შეძლებოდათ მონაწილეობის მიღება. თავისთავად ცხადია, ადასტურებს, რომ ვინმე რო ყოფილიყო მოწადინებული, რომ სიტროენს არ მიეღო მონაწილეობა, ელემენტარულად და ამისი უფლება ქონდა. ბატონო და გია გაჭეჭილაძე დასვა კითხვა, რა გახდა მოკლევის საფუძველი? ეს რო განმეძლება დავამთავრებ. ბოდიში, ეხლა რა შეეხება მეორე ნაწილს? მეორე ნაწილი შეეხება საქართველოს ბაზარზე მოქმედი 6 კომპანიის ქმედებას და 6 კომპანიის ქმედება გაცილებით უფრო შრომატევადი საქმეა და ამიტომ ჩვენ მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ შევისწავლოთ და მოხსნათ ყველა კითხვის ნიშანი, ან დავადასტუროთ, ან უარყოთ, მაგრამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ეს აღარ ეხება სახელმწიფო ორგანოების ქმედებას. საუბარია იმაზე, ხომ არ არის შემთხვევით ამ კომპანიებს შორის შეთანხმებული ქმედება, რაც იკრძალება საქართველოს კონკურენციის შესახებ კანონის მე-7 მუხლით. აი ეს ახლა გახდა ჩვენი შესწავლის საგანი და დღევანდელი დღიდან სააგენტომ უკვე დაიწყო ეს პროცესი. მათ შორის კიდევ ერთხელ ჩვენ მოვთხოვთ დამატებით ინფორმაციას Citroën-ს, მოვთხოვთ ინფორმაციას იმ 6 კომპანიას, რომელიც მოქმედებს, ზოგადად შევისწავლით საავტომობილო ახალი ავტომანქანების ბაზარზე არსებულ მდგომარეობას და ამის შემდეგ მივიღებთ გადაწყვეტილებას, რა ხდება ბაზარზე. მანამდე მინდა თქვა, რომ ჩვენი გადაწყვეტილება არის ობიექტური, უკაცრავად, და აღნიშნული გადაწყვეტილება მის მიხედვით იმოქმედებს კონკურენციის სააგენტო. ეს ნამდვილად არ ყოფილა პირველი ასეთი ტიპის გადაწყვეტილება. ჩვენ რამდენიმე სერიოზული გადაწყვეტილება გვაქვს მიღებული, მათ შორის მინდა გითხრათ, რომ მაგალითად დღეს საქართველოს კონკურენციის სააგენტოს რამდენიმე სასამას რო არ გადაუკვირ, რა დრო დაჭირდება კონკურენციის სააგენტოს? უბრალოდ მე მინდა იმისთვის, რომ ეს ამ საკითხზე თქვენი შესწავლის შედეგები გახდეს უკვე ცნობილი. მე ვერ გეტყვით, რამდენი ხანი დაგჭირდება, მასალებს მოვითხოვთ. იმედია, რომ მალე მივიღებთ ამ მასალებს და მე დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენ გვექნება შესაძლებლობა, რომ შედარებით მოკლე პერიოდში გავაკეთოთ. ცხადია, რომ ჩვენ ვეცდებით, რომ ეს კითხვები მალე მოუხსნათ და ძალიან დიდხანს არ გაგრძელდეს პროცესი. არა, მინიმუმ ბატონო და ბოდიში ხო არ ამახ მოსახთელი იმისთვის, რომ აბსურდს ვლაპარაკობდი. აი ეგ მაინტერესებს რა. აბსურდში ვიყავ მე და მაგით ვიყავ. ბატონო გიორგი. არა, ბატონო გიორგი. ეს იყო, ესე იგი, ჩემი სამსახურებრივი მდგომარეობიდან. ბატონო, ჩემი. ბატონო გიორგი, მე მინდა გითხრათ, რომ ჩემი სამსახურებრივი მდგომარეობა დღევანდელი, მე არ მაძლევ შესაძლებლობას ვისაუბრო ემოციებზე დაყრდნობით. მე ვსაუბრო ფაქტებზე დაყრდნობით და გეუბნებით, რომ ფაქტები, რომელიც არის, ადასტურებს ფაქტები, რომელიც თქვენმა აბსურდის გამო არის წარმოადგენა. ისმა იურისტებმა წარმოადგენეს ფაქტები, რომელიც ჩვენ მივიღეთ
ჯანდაცვის სამინისტროდან, ფაქტები, რომელიც ჩვენ მივიღეთ სასწრაფო სამედიცინო დახმარებიდან, ფაქტები, რომელიც მივიღეთ შესყიდვების სააგენტოდან, ფაქტები, რომელიც მივიღეთ ბათუმის სასწრაფოდან, მივიღეთ ფოსტიდან, მივიღეთ ეროვნული ბანკიდან, ადასტურებს ერთ რამეს, რომ სახელმწიფო ხელისუფლების ორგანოებს არ ქონიათ განზრახვა და არ შეუზღუდიათ კონკურენცია ამ სფეროში. კარგით, მაშინ რა? კარგით, მაშინ ამ თემაზე გამეთი პასუხი შეიძლება მონოლოგის რეჟიმში ვიყო. თქვენი ეჭვის ან გასახარცლებლად, ან დასადასტურებლად ამას მე წინასწარ ვერ ვიტყვი, რომელი იქნება, იმიტომ რომ ნამდვილად არ ვიცი, შევისწავლით 6 კომპანიის მიერ ბაზარზე შეთანხმებული ქმედების შესაძლო არსებობა. კი ბატონო, მაგრამ წერია თქვენივე გიწერიათ უბრალოდ გონევრული ეჭვის საფუძველი უნდა იყოს, რომ დაიწყოს მოკლევა. და მე მაინტერესებს რა იყო ეს გონივრული ეჭვი, რაზეც დაიწყეთ მოკლევა, იმიტომ რომ აქ არ გიწერიათ თქვენ ეგ. იმ მეორე პუნქტში 10 პუნქტი ნომერი 10 რომელიც არის, იქ საშუალება რომ გვიპასუხოთ ბატონო, საკმაოდ გასაგებია კითხვა. ისმეთ ბატონოზე, გონივრული ეჭვი რატომაც მოკლევა დაიწყეთ? უბრალოდ ეგ მაინტერესებს. მე ეს რაღაცა მაინტერესებს ბატონონოდან რა. რატო არის ესე რომ თითქოს ესეთი შტაბიშტილება მჩება, რომ რაღაცნაირად ვერ გავიგე შიგნით რაღაცა ხდება ისეთი, ორ ნაწილად არის გაყოფილი, ერთ ნაწილს უნდა სიმართლის დადგენა და მეორე ნაწილს ხელისუფლებას გულის, ხო? ხელისუფლების შიგნით, ხო, მეორე ნაწილი ეფარება, რომ როგორმე არ გამჟღავნდეს ეს სიმართლე და გამაგებინეთ უბრალოდ რა. გინდათ თქვენ რომ მიძახით სახელმწიფო არაფერ შუაში არ არისო, ამაშიო. ბოდიში რა, ჩვენ რომ 8-ჯერ გავასაჩივრეთ ეს ამბავი, დავადგინოთ სიმართლე. დავები საბჭომ და თვითონ დაგვეხმაროთ ამ პროცესში. კი, დავადგინოთ სიმართლე. აუცილებლად თავიდან ბოლომდე კიდევ ყველა დიდი მადლობა, რომ ეს 6-ვე კომპანიას, რომელიც მიმართაც 6-ვე კომპანიას, რომლის მიმართაც ჩვენ დავიწყეთ მოკლევა, ძალიან მოკლევადებში მოგვაწოდონ დამატებითი ინფორმაცია, გამართონ კონსულტაციები ჩვენთან. რაში შეგვეძლება ყველაფერში დაგეხმარებით აბსოლუტურად. ძალიან დიდი მადლობა. მე მინდა გითხრათ, რომ ჩვენ ობიექტურად გავაკეთებთ ჩვენ სამუშაოს, ჩვენ საქმეს და საზოგადოებას მივაწვით პირუტყველ ინფორმაციას იმაზე, რა ხდება ბაზარზე კომპანიებს შორის. ბატონო, მადლობა, უბრალოდ შეკითხვის ბატონო, უბრალოდ შეკითხვის ფორმა მაქვს. ეს თქვენ რო თქვით, რომ დაუშვათ იმ მეათე პუნქტში არაფერი არ გამოჩნდა ისეთიო, მაგრამ იქ რო არის, თუნდაც სიტყვაზე ვთქვათ, რომ 8-ჯერ ჩვენი გასაჩივრებული, 9-ჯერ უბრალოდ ჩვენი გასაჩივრებული დავების საბჭოში დაკმაყოფილებული და 10-ჯერ ისე უარყოფილი, ნაწილობრივ დაკმაყოფილი, ხო, ნაწილობრივ დაკმაყოფილი და 10-ჯერ ისე უარყოფილი სხვადასხვა მიზეზებით, ეს არ არის ისა მტკიცებულება იმისი, რომ თუნდაც მოკლევა დაიწყოთ. თქვენივე ორი თქვენი სახელმწიფო სტრუქტურა ერთმანეთს ესე პიკოპილივით ეთამაშებოდა, უგდებდა ბურთს და ეს არ არის საკმარისი. შევისწავლეთ. კი ბატონო, მაგაშიც მოხვებით, რომ არ დავიწყოთ 10 პუნქტზე მოკლევა, ჩვენ სასამართლო გზით გავაგრძელებთ. ყველაფერს არ არის მაგაში პრობლემა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ის მაინც თქვით, რომ ეს ბიჟი არ არის და ტყუილებს არ ვიყავი რა. ტენდერის არ მე მე ნამდვილად მინდა გითხრათ, რომ მე ტყუილი არ მithkwams. არა, მე ყველა მე დამთავრეს ეგეთი რაღაცა, რომ ტყუილები გავაანალიზეთ, დეტალურად გავაანალიზეთ და მხოლოდ ამის შემდეგ მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ ამ ნაწილში, რომელიც თქვენ წარმოადგენთ, რომელიც ჩვენ შევისწავლეთ, არ დასტურდება ხელისუფლების ორგანოების მხრიდან ხელოვნურად კონკურენციის შეზღუდვის პრაქტიკა. მაგას ნახავთ ჩვენ სასამართლოს გზით. ბატონო და ბატონო გია, კითხვა მინდა დასვა. ბატონო და გია გაჩაჩილაძე საუბრობდა, რომ ახლაც ახსენა, რომ ხელისუფლებაში ამ საკითხის მიმართ არის ძალიან დიდი დაინტერესება, რადგან იყო საკითხი ასე დასმული, შეიძლება და გადამდგარიყო პრემიერ-მინისტრი, თუ გამოიკვითებოდა აქ რეალურად დარღვევები. კონდათ თუ არა რეალურად ამ პროცესში პრემიერთან ან თავრობის რომელიმე სხვა წევრთან კომუნიკაცია? მინდა სრული პასუხისგებლობით გითხრათ, რომ მე ამ საკითხებზე არც პრემიერ-მინისტრთან, არც ერთ სხვა მინისტრთან, თავრობის წევრთან საუბარი არ მქონია. ჩვენი შეხვედრებიც კი არ გამართულა მარტივი მიზეზის გამო, რომ საქართველოს კონკურენციის სააგენტო არის დამოუკიდებელი ორგანო,
მაგრამ ერთი რამ მინდა გითხრათ, რომ ჩვენი მანდატი არის დავადგინოთ სიმართლე და ვერავინ ვერ შეუშლის ხელს სიმართლის დადგენას. მადლობა კონკურენციის სააგენტოს ხელმძღვანელს ბატონ ნოდარ ხადურს, რომელიც იყო ჩვენი სტუმარი.